დიახ, სწორედ ისრაელური მედია მთავარი წყარო მათ გაავრცელეს ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ტერაქტის საფრთხის გამო ქნესეთის წევრების ვიზიტი საქართველოში გაუქმდა და ბრძანება გაიცა ამ ვიზიტის გაუქმების შესახებ. სწორედ მას შემდეგ, რაც მიიღეს შეტყობინება ქნესეთის წევრებმა და გაფრთხილება შევიდა შესაძლო ტერორისტულ თავდასხმაზე, რომლის სამიზნეც ასევე ისრაელური მედიის ინფორმაცია იყვნენ სავარაუდოდ კონფერენციის დამსწრეები და ამის შემდეგ მიიღეს უკვე გადაწყვეტილება ვიზიტის გაუქმების შესახებ და ქნესეთის წევრებს, როგორც წერს მედია, ქნესეთის ოფიცერმა თხოვა, რომ არ შემდგარიყო ეს ვიზიტი. პირველები ესაუბრა იციკ მოშეს, რომელიც არის საქართველოს-ისრაელის ბიზნეს პალატის ხელმძღვანელი. ის ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ სწორედ ისრაელის პარლამენტის წევრებისგან შეიტყო მოსალოდნელი საფრთხის შესახებ, თუმცა მიუხედავად ამისა, მაინც შედგება ის ღონისძიება, რომელშიც მონაწილეობის მიღებასაც აპირებდნენ ქნესეთის წევრები, ისრაელის კვირის ღონისძიება და კონფერენცია არის სწორედ ის, სადაც უნდა ჩამოსულიყვნენ ქნესეთის წევრები, თუმცა ისრაელური მედიის ინფორმაციით ტერორისტული თავდასხმის საფრთხის გამო საქართველოში ეს ვიზიტი ახლა გაუქმებულია. ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია ისე პარლამენტარებისგან, ისრაელის ქნესეთიდან, რომ ასეთი სიტუაციის გამო ვერ ჩამოდიან, მაგრამ ისრაელის პარლამენტარები არ არის ცენტრალური ნაწილი ამ ისრაელის კვირეულის. ისრაელის კვირეულის ცენტრალური ნაწილი არიან ძირითადად ბიზნესმენები, საზოგადო მოღვაწეები. ჩვენთვის არაფერი არ არის ახალი. ისრაელი არის 2 წელი საშინელ ომში, ტერორი ებრძვის ისრაელის ქვეყანას და ყოველდღე ასეთი სიტუაცია არის ყველა ქვეყანაში. მე მჯერა საქართველოში უსაფრთხოების, ვინაიდან 3 წლის წინ, როდესაც იყო ცდელობა ლიკვიდაციის, ისრაელის პროფესიონალები ამბობენ, რომ ქართული მომხარეები იმუშავა ძალიან კარგად. ამიტომაც მე მჯერა, რომ ჩვენი ბიზნეს ფორუმი, ჩვენი ისრაელის კვირეული ჩაივლის ძალიან უსაფრთხოდ. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა მედიაში გავრცელებული ინფორმაციის შემდეგ გავრცელა განცხადება, რომელშიც წერენ, რომ არც საქართველოს და არც ისრაელის სპეცსამსახურებს ინფორმაცია საქართველოში მოსალოდნელი ტერორისტული თავდასხმების საფრთხის შესახებ არ ჰქონიათ და შესაბამისად არც არავისთვის გაუზიარებიათ. ასევე სუსში ამბობენ, რომ ისინი კავშირზე არიან ისრაელის სპეცსამსახურების წარმომადგენლებმა და ამბობენ, რომ მათაც არ ჰქონიათ ინფორმაცია მოსალოდნელი ტერაქტის შესახებ. სუსი უარყოფს, რომ ასეთი რამ შესაძლოა დაგეგმილი ყოფილიყო ან საფრთხე იყოს საქართველოში, თუმცა დილიდან ისრაელურ მედიაში, ადგილობრივ მედიაში აქტიურად ვრცელდებოდა ინფორმაცია მოსალოდნელ ტერაქტზე და ქნესეთის წევრების გაუქმებულ ვიზიტზე.